მოდეს ალმებით, დიდი მადლობა. ლევა საღამშვიდო მისა. ჩვენ საუბარი ბუნებრივია გავაკეთეთ, რომ ძალიან ბევრი საკითხის მიმოხილვა გვინდა თქვენთან, თუმცა პირველი თემა, პირველი საკითხი ეს იქნება მაჟორიტარობის თემა. ჩვენ გვახსოვს ჩვენს მოკლე ისტორიაში, ქართულ პოლიტიკურ ისტორიაში ძირითადად ძალიან დიდი ვნება არსებობს მაჟორიტარებთან დაკავშირებით, მათი საკუთარი ნების თვალსაზრისით, გამოყენების თვალსაზრისით. საინტერესო ვისაუბროთ, რა კრიტერიუმებით აი ამ დროის განმავლობაში, რა კრიტერიუმებით ხდებოდა მაჟორიტარების არჩევა, რა ღირსებებით ხდებოდა მაშინ მათი პოლიტიკაში მოსვლა, პარლამენტში წარმოდგენა. Და საინტერესოა, ეს კრიტერიუმები ზოგადად რატომ დაამკვიდრდა მსგავსი პრაქტიკა ჩვენს პოლიტიკაში? დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვაა და მე მგონია, რომ მთელი საქართველოსთვის ნათელია ეს კრიტერიუმები, რომლითაც წლების განმავლობაში ირჩევენ ხოლმე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს, მართველი პარტიები ძირითადად, ხო? და ისინი იმარჯვებენ როგორც წესი, ესეც აღნიშნოთ დასაწყისში, რომ როგორც წესი იყო ჯევარნაძის პერიოდი, სააკაშვილის დღევანდელი პერიოდი, მაჟორიტარულ არჩევნებს იგებენ ხოლმე მართველი პარტიები. შერჩევის კრიტერიუმი პირველი ყოველთვის არის ხოლმე ქონშევდომული, თქვათ, დამოკიდებულება ლიდერის მიმართ. შეიძლება მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატ ან უკვე დეპუტატს ჰქონდეს რა გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით განსხვავებული აზრი, მაგრამ ის უნდა იყოს ლიდერის მიმართ უპირობოდ ლოიალური. მან ვერ უნდა გაბეჭოს ვერც ერთ შემთხვევაში ლიდერის წინააღმდეგ წასვლა. და ეს ქვეშევდომობის კრიტერიუმი ერთ-ერთი მთავარი და პირველი კრიტერიუმია. მეორე, ხაიცით, რომ მაჟორიტარულ არჩევნებს სჭირდება ინდივიდუალურად ძალიან ბევრი ფულის ფლობა, ქონების ფლობა, ხომ? როცა სიაში ხარ, იქ მთელი პარტიის, ასე ვთქვათ, სავარო არსებობს, პარტიის სავაროდან იყენებ თანხას, 122 წელი ხარ სიაში და უშუალოდ შენარგეხება, ვთქვათ, კონკრეტული თანხების ანაზღაურება, მაგრამ მაჟორიტარული არჩევნები არის ინდივიდუალური არჩევნები. უშუალოდ გადიხარ არჩევნებზე, შენი ერთი ადამიანის, ვთქვათ, წარდგენა ხდება საზოგადოების წინაშე და იცით თქვენ, რომ ძალიან დიდი ოლქები შეიქმნა დღეს საქართველოში, მთელი დასავლეთ იმერეთი, მაგალითად, დღეს ერთი ოლქია, სამტრედია, ხონი, ვანი, ბაღდათი, თუ არ მგონია რა, წყალტუბო და ასე შემდეგ, და ამ დიდ ოლქში გადაადგილება საჭირო, კოორდინატორებია საჭირო და ასე შემდეგ, და როგორც წესი მართველი პარტიები ირჩევენ ხოლმე მდიდარ ადამიანებს, რომ თვითონ არ დახარჯონ ფული. აი დღეს თუ შეხედავთ თქვენ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს პარლამენტში სავარაუდოდ მილიონერთა რაოდენობა გაიზრდება, ხომ? იმიტომ რომ ყველა წარდგენის წინ ფაქტობრივად ბატონი კობახიძე აცხადებდა, რომ ბიზნესმენი, წარმატებული ბიზნესმენი შეიძლება ექიმი წარადგინეს, მაგრამ იქვე აღნიშნეს, რომ თავისი კერძო საავადმყოფო აქვს და კარფულს შოულობს და კარგი კომერციული მონაცემები აქვს. ასე რომ მეორე კრიტერიუმი არის აი ეს ფულის კრიტერიუმი და ქვეშევდომობა და აი ბიზნესში კარგი ბიზნესის ფლობა მაჟორიტარების შემთხვევაში წამყვანი კრიტერიუმებია. და შემდეგ ქვეშევდომობის ახალი ქვეყნა ისაუბრობთ სხვადასხვა მახასიათებლების შესახებ, შერჩევის პრაქტიკის შესახებ, ზოგადად ჩვენს პოლიტიკაში, თუმცა აქვეა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და თემა ანგარიშვალდებულება ამომრჩევლების წინაშე, ხალხის წინაშე. რა პრაქტიკა არსებობს ზოგადად ჩვენთან, გასული წლებით შეგვიძლია გავიხსენოთ ისევ და ისევ მაჟორიტარების მაგალითზე, თუ სხვადასხვა პოლიტიკოსების მაგალითზე, რამდენად არის მჭიდრო კავშირი ხალხთან და ამომრჩეველთან, მათი ინტერესები რამდენად არის გათვალისწინებული, ხომ არჩებიან ისინი მხოლოდ წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, კამპანიისთვის აუცილებელ პიროვნებებად, თუ შემდეგაც არის მათზე, ასე ვთქვათ, ყურადღება და გამოხმაურებები მათ პრობლემებზე? საერთოდ მოდით ჯერ დასავლური პრაქტიკა ვთქვათ, ხომ? აი ევროპაში და ვთქვათ შეერთებულ შტატებში ნაკლებად, მაგრამ ძირითადად ევროპულ ქვეყნებში, დიდ ბრიტანეთში, გერმანიაში, საფრანგეთში დეპუტატის სტატუსი ნიშნავს არამხოლოდ საკომიტეტო მოსვენებში მონაწილეობას, არამხოლოდ პლენარულ სხდომებში მონაწილეობას, არამედ ორ კვირაში ერთხელ პირდაპირ კომუნიკაციას ამომრჩევლებთან, ხომ? ზოგი ბიბლიოთეკაში ხდება ამომრჩევლებს, ზოგი საჯარო სკოლაში, თავის რაიონში, თავის ოლქში არსებულ საჯარო დაწესებულებებში მიდიან ისინი და აკეთებენ მოხსენებებს, რას მიცეს ხმა, რატომ იცეს ხმა, რომელ კანონს დაუჭირეს ხარი,
ბიუჯეტის რომელი პუნქტის ჩაგდება მოითხოვეს და ასე შემდეგ. ეს არის დასავლეთ ევროპული პრაქტიკა, მაგრამ საქართველოს პრაქტიკა ჩემს გარეშეც შესანიშნავად მოიხსენებათ, როგორია, ხო? შაშადელი თოვლი, როგორც არ გვინახავს ჩვენ გუშინ და გუშინ წინ და ვერც ყავნახავთ, ესე ვერ ნახულობთ ხოლმე და ვერ ვხედავთ ხოლმე ჩვენ თვალსაჩინოში მაჟორიტარ დეპუტატებს, რომლებიც ქრებიან, მიდიან და პარლამენტის ხდომებზეც კი აღარ იღებენ ხმას, ხო? ჩვენ ყავს ლეგენდარული დეპუტატი ყავდა და ღვთისმსახურებით აღარ მოხვდა ახლა სამთავრობო სიებში და ეგრევე რაღაც შევიდეს პარლამენტში, ბატონი ენზონ კოიანი, რომელიც ესე იგი 90-იანი წლების ბოლოდან მოყოლებული არის საქართველოს პარლამენტში და მისი სიტყვა ჩვენ არ გვახსოვს. მისი გამოსვლა ჩვენ არ გვახსოვს და ენზონ კოიანის ნაირი ერთი 20-25 დეპუტატის დასახელება საჭირო. შესაძლებელი, ანუ არა მხოლოდ ამ მრჩეველთან არა აქვს კავშირი, არამედ პლენარულ სხდომებთან და საკომიტეტო მოსმენებთანაც არა აქვს კავშირი, მხოლოდ ულთან ურთიერთობა მწვანეს დააჭირონ თუ წითელს დააჭირონ. და ეს პრაქტიკა ბუნებრივია აჩენს უნდობლობას ინსტიტუტის მიმართ და მაჟორიტარები იცით, რომ საქართველოში მაინც და მაინც არ უყვართ და მაინც და მაინც არცემენ პატის. ეცაც კითხვით ერთ პრაქტიკასაც, ნახეთ, თქვენ ვერ დამისახელებთ ვერცეთ პოლიტიკოს, თუ ის მილიონერი და მილიარდერი არ არის, რომ ერთსა და იმავე ოლქში ორჯერ ეყაროს კენჭი. იმიტომ რომ იმავე ოლქში ვეღარ მიდიან, ამ მოჩელოს ვეღარ უყურებენ თვალებში და იცვლიან ხოლმე ოლქებს და როგორც საფეხბურთო ესე იგი რა ქვია, ფორვარდები და მასკოლები იცვლიან კლუბებს, ესე იცვლიან ხოლმე ჩვენი დეპუტატები ოლქებს, რომ იმიტომ რომ ადამიანებს თვალებში ვეღარ უყურებენ და ვეღარ მიდიან. ლევან, აი თქვენ თქვით სწორედ ოლქების საკითხი, ხშირ შემთხვევაში ერთ ოლქში ვერ ხედავთ რომ რაღაცა დროის პერიოდში ცდილობენ რომ მოიპოვონ თუ რაღაცები ვერ გააკეთეს და უმტკიცოს ამ მომჩვენებს რომ ვიმსახურებ და შევა. თუმცა ჩვენ ყავს ამ შემთხვევაში დეპუტატები რომლებიც არ იცვლიან ოლქს, სტაბილურად არიან ამ ოლქში, თუმცა პოლიტიკურ გემოვნებას და დამოკიდებულებებს პარტიას, მოკლედ რომ ვთქვათ, ძალიან ჩვეულებრივად იცვლიან. მე ანზორ ბოლქვაძეზე მაქვს საუბარი და ასევე თქვენს საუბარსაც გავაგზავნებ, როგორც თქვით, ჩვენ ხშირად გვესმის, როდესაც საერთოდ არანაირ კომუნიკაციაში არ შედიან, როდესაც პარლამენტში არიან და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რადგან დეპუტატი არის ხალხის ხმა რეალურად პარლამენტში, თუმცა ეს ხმა არის მის. აი ეს პრაქტიკა რაზე მიუთითებს და თქვენი შეფასებით უკვე ყოფილი მოქმედი და მომავალში მაჟორიტარების საქმიანობა როგორი იყო, როგორი არის ახლა რეალურად და როგორი იქნება, ძალიან მოკლე თქვენი შეფასება გვაინტერესებს. ბატონი, ანზორის შემთხვევაში უკვე თამაში შემოდის ფული და ასე თქვა ძალიან დიდი ფინანსური რესურსი, რაც გადამწყვეტ როლს თამაშობს. ამიტომ გავუსვი მე ხაზი ჩემი მსჯელობის დროს, რომ დამისახელეთ ერთი პოლიტიკოსი, რომელიც მილიონერი არ არის და დიდი თანხა არ უმაგრებს ზურგს, რომელიც ერთი და იგივე ოლქში იყრის კენს მეტკი და ნუ ეს ცალკე საშინელებაა, ხო? იმიტომ რომ აი ესეთი დეპუტატებით, როგორიც არის ბატონი ანზორ ბოლქვაძე, ჩვენ მიიღებთ შედეგს, რომ ისინი ოლქს კი არ წარმოადგენენ პარლამენტში, წარმოადგენენ თავიანთ ბიზნესს, წარმოადგენენ თავიანთ სამეურნეო საქმიანობას, თავიანთ კომერციულ ინტერესს. ხომ და ეს თვითონ პოლიტიკას აყენებს თავდაყირა და დემოკრატიის ნაცვლად მიდივართ პლუტოკრატიისკენ, დიდართამართველობისკენ, ან ოლიგარქიისკენ, ძალიან მცირე ჯგუფის მართველობისკენ, ხო? და მართლა არ შემიძლია არ გამოვთქვა შეშფოთება, მე ზემო აჭარაში ბევრჯერ ვარ ნამყოფი და უმიჭიერესი ხალხის მხარე არის და ძალიან მრავალრიცხოვანი თან, ხო? რამდენი ათასი ადამიანი ცხოვრობს ქედაში, შუახევში, ყულოში, ხორჯომი, ყველაზე მაღლა მდებარე სოფელი სავსე ადამიანებით და რამდენი წელია ანზორ ბოლქვაძე იყვით კეთს, მაგრამ ბატონი ანზორი არ არის გამონაკლისი, არის გოჩაინუქიძე მაგალითად რაჭაში, რომელიც ასევე თავის თვალწვდები ნავთობის ბიზნესი აქვს, იმას ფარველობს. აი ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე, რომ ჩვენ ყავს პარლამენტში დეპუტატები, რომლებიც ოლქებს კი არ წარმოადგენენ კონკრეტულ შემთხვევაში, წარმოადგენენ ზოგი ბენზინის ბიზნესს, ზოგი ხეტყის ბიზნესს, ზოგი სოკარს, ზოგი იმაში რა ქვია აზერბაიჯანის ინტერესების გამტარებელია, ზოგი სომხეთის, ზოგი რომელიღაცა სხვა მეზობელი ქვეყნის და აი ამ ორომ ტრიალს ვიღებთ ხოლმე ჩვენ მაჟორიტარების ხარჯზე და მომავალშიც როგორც ჩანს ეს პრაქტიკა შენარჩუნდება, იმიტომ რომ რა დეპუტატების ჩამონათვალი თუ ნახეთ დღეს, სწორედ ამაზე მიუთითებს, ხო?
რომ არიან კონკრეტული ამ ბიზნესის წარმომადგენლები და ერთი ახალი კრიტერიუმი გაჩნდა დეპუტატების შერჩევის დროს, რომ ნახეთ ეს მგონი ძალოვან სტრუქტურებში დამუშავებული პრაქტიკაა, რომ რამდენიმე თვით განვაწესებთ ჩვენ ადამიანს გუბერნატორის პოსტზე, გამგებლის პოსტზე, იმდენად ცოტა ხნით მუშაობენ ამ პოსტზე, რომ ვერასწრებენ თავიანთი სახის ბოლომდე გამოვლენას, იქ ერთ გზას დააგებენ, ერთ ყურძეს მოკრეფენ და რაღაცა პოზიტიური იმიჯი შეიქმნა და შემდეგ ისინი ინაცვლებენ ხოლმე მაჟორიტარულ სიაში. ესე ნახეთ. თუმცა ლევან არსებული კანდიდატობით გაჩნდა შანსი იმისა, რომ უფრო მეტი პარტია იყოს წარმოდგენილი პროპორციული წესი. ამ მიმართულებით როგორც შეაფასებდით ოპოზიციის პოზიციონირებას, ასე თქვა, წინა საარჩევნო პერიოდში, რა შანსი და შესაძლებლობები შეიძლება ჰქონდეთ მათ და ასევე გასული დღეების განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ Edison Research-ის კვლევა, ამ კვლევასთან დაკავშირებითაც რომ გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრება. იცით რა არის, ეს ძალიან კარგია, რომ მაჟორიტართა რაოდენობა შემცირდა, მაგრამ ისინი მაინც იქნებიან გადამწყვეტი ძალაუფლების მფლობელები მომავალ პარლამენტში. აი, პროპორციული არჩევნების შედეგები შეიძლება იყოს ერთი, მაგრამ ის 30 მაჟორიტარი, ვის მხარეს აღმოჩნდება, ვის მხარეს დაიკავებს, ეს იქნება მაინც ყველა ძალიან მნიშვნელოვანი და შეასრულებს ეს სასწორზე დასადები სიმძიმის როლს. და ეს ძალიან სამწუხარო, ასე რომ ჩვენ ბოლომდე პროპორციულ სისტემაზე ჯერ არ გადავსულართ და ეს სისტემა, რომელიც დღეს გვაქვს, მაინც ამ მაჟორიტარული ბანკიერებით ხასიათდება. რაც არ უნდა შემცირდეს მათი რაოდენობა, ისინი მაინც გადამწყვეტი სიტყვის მთქმელები იქნებ. მაგრამ პროპორციულმა არჩევნებმა, რა თქმა უნდა, გააჩინა შესაძლებლობები. ბარიერი არის 1%-იანი და საქართველოს მოსახლეობას, ქართველ ამორჩევას აქვს შანსი, რომ 1% ძალიან ბევრ პარტიას გადაალახინოს და ამით შექმნას ისეთი შესაძლებლობა, რომ ასეთ გაბატონებულ პოლიტიკურ ძალას, რომელთაც დღეს დაპყრობილი აქვს მთელი პოლიტიკური ველი, არ ჰქონდეთ უდიდესი უმრავლესობა და საჭირო გახდეს კოალიციის ჩამოყალიბება. ეს სათუოა დღეს ამ ეტაპზე, მაგრამ სისტემა გვაძლევს და 1%-იანი ბარიერი გვაძლევს ჩვენ არჩევანს იმისა, რომ აი ამ ორი ძალის, ოცნებისა და ნაციონალების მიღმა, პატარა პარტიების სასარგებლოდ გავაკეთოთ არჩევანი და აი ამ ორ პარტიას გამოგვიჯოთ ხელიდან უმრავლესობა. ეს იქნება ძალიან რთული, მაგრამ სისტემა ამის მინიმალურ შანსს აძლევს საქართველოს მოსახლეობას. დიახ, ლევან, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ისიც, რაზეც თქვენ ძალიან ბევრს მუშაობთ, ეს არის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ცდილობენ რომ შექმნან პოლიტიკა და უკვე მათი თანამდებობა, მათი აგებულება, გზავნილები და ასე შემდეგ. ჩვენ მოგეთ როგორც მარიამმა თქვა საკუთარ კითხვაში, ერთ-ერთი საკითხი იყო უკვე მეტი შესაძლებლობა, მეტი პარტია შევდეს. თუმცა ამ შესაძლებლობას უკვე ცდილობს ჩაეჭიდოს ახალბედა პარტიებიც, რომლებიც იქნებიან იმისთვის, რომ ასე თუ ისე მოხვდნენ პარლამენტში. თუმცა ამ ხრივათაც აზრი ორნაირად იყოფა. ერთნი ამბობენ, რომ ეს შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული სატელიტები, შეიძლება იყოს პარტიები, რომლებიც შეიძლება უფრო დიდი პარტიების ინტერესებს ატარებდნენ, ან შეიძლება იყოს ესეთი უბრალო პარტიები, რომლებიც თითოეული ადამიანის ხმისთვის რა მთელ ძალაუფლებას მოგვს, ყველაფერს გამოიყენებენ იმისთვის, რომ ხალხთან საკუთარი სათქმელი მიიტანონ. აი ამ კუთხით ჩვენს პოლიტიკაში ამ ახალბედა პარტიების გამოჩენის თვალსაზრისით რა ვითარება გვაქვს, როგორია მათი შანსები ზოგადად და თქვენას ელოდებით, როგორ ვითარებას მივიღებთ? თქვენი ორივე მოსაზრება, ივანე, არის აბსოლუტურად მართალი, ხო? იმიტომ რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას ახლავს თან რისკი. ჩვენ შეიძლება ეს ამ ბარიერის დაწევით შექმნილი შესაძლებლობა მეტი მრავალფეროვნებისთვის, მაგრამ ამავდროულად გაჩნდა რისკი, რომ შეიქმნას თქვათ ეგრეთ წოდებული ფეიკ პოლიტიკური პარტიები, სატელიტური პოლიტიკური პარტიები და ვიღაცებმა სათავისოდ გამოიყენონ ეს დაბალი ბარიერი. რა თქმა უნდა, რისკი არსებობს, მაგრამ გლიშიში სხვავი არავის არ გაუწყვეტია და მეორე მოსაზრება, რაც მე მინდა გითხრა, საქართველოში ეს ძალიან ცუდად ესმით, რომ აი კონსტიტუციაში ჩანაწერით ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ საპარლამენტო მართველობაზე, მაგრამ ჩვენი საკანონმდებლო, სამართლებრივი და პოლიტიკური სისტემა არ მთავრდება კონსტიტუციით. კონსტიტუციის გარდა, თქვა, საქართველოში არსებობს პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონი, რომელიც არის ძალიან ლიბერალური. არანაირ რეგულაციებს არ უწესებს პარტიებს. ვისაც უნდა, როგორც უნდა, რანაირადაც უნდა ისეთ პარტიას შექმნის და რა სახელსაც უნდა იმას დაარქვეს და 300-ზე მეტი პარტია ყოთ საქართველოში. ასე რომ ის რომ პარტიები შეიძლება ვიღაცებმა გამოიყენონ სათავისოდ
და სატელიტური და ფეიკ ჯგუფები შექმნან, ეს იმის ბრალი კი არ არის, რომ პროპორციული არჩევნები გვაქვს 1%-იანი ბარიერი გვაქვს. ეს არის იმის ბრალი, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ლიბერალური კანონმდებლობა და არანაირ რეგულაციებს არ უწესებთ ადამიანებს, რომლებიც ყოველდღიურად და ყოველ ასე ვთქვათ მეორე სადარბაზოში ცდილობენ პოლიტიკური პარტიის ჩამოყალიბებას. Levan, ასევე ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ ერთი ძალიან საინტერესო და საგულისხმო დეტალის შესახებ. დღეს კანდიდატების წარდგენის დროს 30 კანდიდატიდან მხოლოდ ერთი აღმოჩნდა ქალი და ეს არის ქართული ოცნების პასუხი მასალა მიღებულ კანონზე. სულ ორი კვირის წინ შევიდა საარჩევნო კოდექსში ცვლილება, რამდენიმე ცვლილება, ერთ-ერთი შეეხებოდა გენდერულ კვოტირებას. Რა რეალობას და რა წარმოდგენას გვიქმნის ორი კვირის შემდეგ მსგავსი გადაწყვეტილება და მსგავსი სურათი? ეს მიანიშნებს მხოლოდ იმაზე, რომ ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური თვალსაზრისით, ჩვენ არა ხალხი არა, ჩვენი პოლიტიკოსები არიან აი ტყიდან გამოვარდნილები და ველური კულტურის მქონე ადამიანები. იმიტომ რომ კანონს რო იღებ, ის კანონი ხო არ არის მარტო ჩანაწერი, იმ კანონს აქვს თავისი სულისკვეთება. შენ ახლა ერთი ხელით კოტა მიიღო და თქვა, რომ ყოველი მეოთხე უნდა იყოს განსხვავებული სქესის წარმომადგენელი და მეორე ხელით წარადგინო ყველა მაჟორიტარი კაცი და ერთადერთი ქალი შეიყვანო იქ, აი ეს ნიშნავს ის, რომ შენ ამ ღირებულების ერთგული არახარ, შენ აი ამ გენდერული თანასწორობის იდეალის ერთგული არახარ და პირიქით მისი მოწინააღმდეგე ხარ, ხო? და ცდილობ, რომ რაღაც მაქინაციებით ეს შენი ვითო მიღებული კანონის შინაარსი დაკარგო და რეალურად ის პოლიტიკურ ვითარებაში და პოლიტიკურ ყოველდღიურობაში ვერ გაატარო. მაგრამ აი ეს მაჟორიტარების წარდგენა კიდევ ერთ გარემოებაზე მიანიშნებს, რომ ჩვენი პოლიტიკოსები რომ მიუშვა თავის ნებაზე, სუ კაცებს, სუ თავის ნათესავებს, სუ თავის საძმაკაცოს შეიყვანენ სიაში. ასე რომ კიდევ კარგი, რომ იმ პროპორციულ სიაში მაინც არსებობს ეს კვოტა, რომ საქართველოში ცხოვრებ ქალებს მიეცეთ შესაძლებლობა, მიეცეთ ადგილი ჩვენს პოლიტიკურ სისტემაში. და იმედი, ოდესმე ეს ბანკიერი სისტემა შეიცვლება, იმიტომ რომ მაჟორიტარული კვოტა აღარ იარსებებს, მაჟორიტარული სეგმენტი აღარ იარსებებს პარლამენტში და ყველა იქნება პროპორციულად არჩეული და ეს ქალთა წარმოადგენლობას კიდევ უფრო მეტად გასდის ჩვენს საგამოძიებო ორგანოში. მადლობა, ლევან.